დღევანდელ გადაცემაში კვლავ უბრუნდები მთავრობის ანტიკრიზისულ გეგმას, კერძოდ მის სოციალურ ნაწილს, ძირითადად არა მხოლოდ ბევრ საინტერესო საკითხს შევეხებით დღეს ჩვენს სტუმართან ერთად. ეს იქნება ირაკლი ყიფიანი, რეფორმების გუნდის ხელმძღვანელი და ეკონომისტი. ვიდრე მასთან ერთად და თქვენთან ერთად შევუდგებოდეს საუბარს, გაგაცნობთ სტატისტიკას და ასევე კიდევ ერთ ამბავს, რომელიც დღეიდან არის ძალაში. სტატისტიკა ასეთია, 511 დადასტურებული შემთხვევაა COVID ინფიცირების საქართველოში, გამოჯანმრთელებულების რაოდენობაც გაიზარდა. ჩვენი გუშინდელი შეხვედრის შემდეგ მნიშვნელოვნად 168 პირია გამოჯანმრთელებული, 12 დაემატა გუშინ და ჩვენ ასევე უნდა შევეხოთ ერთ საკითხს, ყველასთვის ცნობილია და უნდა გვახსოვდეს, რომ ჯერ კიდევ ჩაკეტილია საქართველოს 4 დიდ ქალაქში შესვლა-გამოსვლა. ეს არის თბილისი, ბათუმი, ქუთაისი და რუსთავი, თუმცა არის ერთი დაშვება, დღეიდან თბილისში მცხოვრები მოქალაქეები სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის მიზნით ქალაქიდან გასვლას დილის 6-დან 8 საათამდე, ხოლო ქალაქში დაბრუნებას საღამოს 6-დან 7 საათამდე შეძლებენ და ამისთვის მათ სჭირდებათ სპეციალური საშვი, რომელიც გარემოს დაცვის სამინისტროსთან, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან უნდა მიიღონ და ამ სამინისტროს საიტზე არის შესაბამისი ფორმა, რომელიც უნდა შეივსოს ქალაქიდან გასვლამდე 12 საათით ადრე. ინტერპრეს ნიუსი იუწყება ამის შესახებ და შეგვახსენებს. იცით, რომ სხვა ქალაქებშიც არის დაშვებული მსგავსი გადაადგილება სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის ხელშესაწყობად დიდწილად. იცით, რომ მნიშვნელოვანი პერიოდია ძალიან. ბევრი საქმე არის გასაკეთებელი, თუმცა სრული გახსნა და მოძრაობის აღდგენა ჯერჯერობით, როგორც ჩანს, არ არის გადაწყვეტილი და უცნობია რამდენ ხანს გასტანს ეს შეზღუდვა, ეს კონკრეტული. ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ საქართველოსი არაერთი ანალიზი თუ პროგნოზი ქვეყნდება. რთული არის ჯერჯერობით ზუსტი შეფასება იმ ზარალისა, თუმცა ფაქტია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ზარალი, როცა განსაკუთრებით უსმენ ცალკეულ ისტორიას, ცალკეული მეწარმის და ბიზნესმენის, როცა ისინი აღწერენ თავის მდგომარეობას, თუ რა რიგად და რა ზომით, ხა ფაქტია, რომ გაჩერებულია ბევრი ბიზნესი, თუ რა იწევს მათი გაჩერება და რომ მიყვებიან, ასე ვთქვათ, ჯაჭვს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი და ძალიან რთული იქნება სავარაუდოდ ამ ყველაფრის აღდგენა. წარმომიდგენია კიდეც, ვთქვათ, აი განუსაზღვრელი რაოდენობის თანხა რომ ჰქონდეს, ვთქვათ, საქართველოს ხელისუფლებას, ან მე რომ ვიყო და რომ ჰქონდეს, ესა ერთი ხელის დაკვრით ვერაფრით ვერ მოხერხდება ბევრი რამის აღდგენა და ამიტომ მნიშვნელოვანია კომპლექსურად ფიქრი ამ ყველაფერზე, რას უნდა შეეწყოს ხელი, რაც არის დასაშვები COVID-19 საფრთხის ფონზე ის საქმიანობა უნდა იყოს, რაც შეიძლება სწრაფად დაშვებული და ეს არის მნიშვნელოვანი, ამაზე ბევრი ეკონომისტი ლაპარაკობს. და ყოველდღე არა, მაგრამ ბოლო ხანს ქვეყნდება სხვადასხვა სცენარები საქართველოს ეკონომიკის მომავლისა, იმის მიხედვით, თუ რამდენ ხანს და რა მასშტაბით გასტანს ბიზნესის შეზღუდვები. ასევე ამ საკითხზე ბუნებრივია მუშაობს რეფორმების გუნდი, რომელსაც ხელმძღვანელობს ირაკლი ყიფიანი და რომელიც გახლავთ ახლა ჩვენი სტუმარი. საუბარში მონაწილეობას თუ მოისურვებთ, შეგიძლიათ 2-988-327-ზე დაგვირეკოთ და ასევე მოგწეროთ ჩვენი live stream-ის ქვეშ Facebook-ზე, რადიო თავისუფლების დილის საუბრების და ასევე რადიო მაესტროს საიტებზე გადის ახლა ჩვენი პირდაპირი ეთერი. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. მოგესალმებით, დილამშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. მე წარმომიდგენია თქვა, ეხლა არ ვიცი მისმენდით ალბათ უკვე, განუსაზღვრელი რაოდენობის ვთქვათ, ფინანსური რესურსიც რომ მქონდეს და ჩემზე იყოს გადაწყვეტილების მიღება, ალბათ ამ ვითარებაში არც ეს არ არის პანაცეა, რომ იტყვიან. ამითი, მხოლოდ ამით ვერ დააკმაყოფილებ ბუნებრივია მთელი მოსახლეობის
საჭიროებებს. ბიზნესი იქნება ეს თუ თქვათ მომხმარებელთა ნაწილი. თუმცა გვაქვს ის კონკრეტული ვითარება და კონკრეტული რესურსები, რაც გვაქვს. მთავრობამ წარმოადგინა ის რისი წარმოადგენაც ამ ეტაპზე შეძლო და გუშინ ფინანსთა სამინისტრომ ასე ვთქვათ წარმოადგინა ამ ანტიკრიზისული გეგმის მეორე ეტაპით გათვალისწინებული კომპენსაციების და საგადასახადო შეღავათების შესახებ პრეზენტაცია და კიდევ უფრო მეტი წარმოდგენა რომ შეგვექმნოდა იმაზე თუ ვის შეიძლება შეეხოს თუ შეიძლება ასე თქვას ვის შეიძლება შეხვდეს დახმარება მე მაინტერესებს ვიდრე ამ სოციალურ ნაწილს შევეხებოდეთ და ამაზეც არის მოგეხსენებათ მხოლოდ თქვენი გუნდი არ მუშაობს ამაზეც არის მოსაზრებები თუ როგორი სქემით უნდა განაწილებულიყო ეს თანხა რა უფრო სამართლიანი იქნებოდა და ეფექტიანი რაც მთავარია მინდა ზოგადად კითხოთ თქვენ რომელ ეკონომისტთა რომელ ჯგუფს განეკუთვნებით ოპტიმისტების თუ ვის ხო, რეალისტების ალბათ ამოვდივართ საღაზრს ცემთ პატივს და შესაბამისად ახლა მრჩევლობის დროს საშუალება გვექნება რომ გავშალოთ და ვიმშილოთ აი იგივე თანხით, იგივე რესურსით რაც ხელისუფლებამ გამოყო, აი რა სიკეთის მიღება შეიძლებოდა ალტერნატიული და აი რაღაცა შედარებებით მგონი მივალთ სწორ დასკვნებამდე აი რა იქნებოდა რა თქვათ რა გაწუხებთ ყველაზე მეტად, როდესაც თქვათ გაეცანით მთავრობის სანამ მთავრობის სოციალურ პოლიტიკაზე გადავალ შესავლის სახით თქვათ ორი მეთოდოლოგია რომელიც არსებობს დღეს სოციალურ პოლიტიკაში ერთ-ერთი მეთოდი არის ამორჩევის მეთოდი და ამიზნების მეთოდი, სადაც ხელისუფლება ეძებს იმ ჯგუფებს, რომელსაც შეეხო კრიზისი და შემდეგ იწყებს ამ ჯგუფების დახმარებას. ეს არის ერთ-ერთი მეთოდი. დიახ. მაგალითად კარგი არის მოვიყვანოთ აი გაზის ვაუჩერების თემა რო იყო. ხო, ეს აი იღებენ რაღაცა კრიტერიუმს პირობითად. აი გაზის დახმარება მივცეთ მოსახლეობას და შემდეგ ამ გაზის დახმარებას ღებულობს მოსახლეობის ჯგუფი, ვისაც მხოლოდ გაზი აქვს, ხო? და სოფლად ცხოვრები მოსახლეობის 50% სახლში გაზი არ გააჩნია, ანუ გაზის ბალონებს მოიყვანს. კი, დაგვირეკეს ამაზე სხვათა შორის. კი, დახმარებას ეს ადამიანები დახმარებას ვერ ღებულობენ. ანუ ამ მეთოდის ზუსტად მთავარი ნაკლოვანებას ის წარმოადგენს, რომ როდესაც რაღაცა კრიტერიუმს ვეძებთ და ამ კრიტერიუმით ვცდილობთ შემდეგ დავეხმაროთ თუ არ დავეხმაროთ ადამიანებს, აუცილებლად იარსებებს ოჯახი რომელსაც გაუჭირდა კრიზისის დროს და ვერ დავეხმაროთ, ხო? მაგალითად, ეხლა რო ავიღოთ სოციალურად დაუწევთ და 121,000 ოჯახს სახლში გაზი არ აქვს და მთავრობამ გაზის ვაუჩერი მიცა გამოვიდა. გურია დაახლოებით 50%-ზე მეც გაზის გაყვანილობა სახლში არ აქვს. ავიღოთ სამეგრელო ზემოსვანითი 50% აქვს. შესაბამისად, ეს უკვე მსგავსი მეთოდი, როდესაც ჩვენ კრიტერიუმის არჩევაზე მივდივართ, იწვევს იმას, რომ ძალიან დიდი ოჯახთა ჯგუფი, რომელიც ყველაზე მეტად საჭიროებდა დახმარებას, ვერ ღებულობს დახმარებას. აი მეორე მაგალითი ავიღოთ, აი ამ მეთოდის მეორე ნაკლოვანება. მაგალითად, მთავრობამ თქვა დავეხმაროთ ადამიანებს, რომლებმაც სამსახური დაკარგა. და შემოიღო კრიტერიუმად პირობითად ის, რომ თუ იყავი საშემოსავლოდ გადამხდელი დასახებულებებს და პრობლემებით შევეხოთ, თუ იყავი საშემოსავლოდ გადამხდელი ადამიანი და ვეღარ აღარ საშემოსავლოს, ეს გახდება საკმარისი პირობა, ასე ვთქვათ, მთავრობისთვის, რომ მთავრობა მიცეს ადამიანს 6 თვის განმავლობაში 200 ლარიანი დახმარება. როდესაც უკვე დავიწყეთ ამ პრინციპის მიდგომა რო დავიწყეთ, იმიტომ რომ ქვეყანაში ყავს დაახლოებით მილიონამდე დასაქმებული, ძალიან დიდი ნაწილი არის, რომელიც ვეღარ დაასაბუთებს. იმიტომ რომ ამ კრიტერიუმს ვერ დააკმაყოფილებს, ამ კრიტერიუმის მთავრობამ შემოიღო, რომ დაუშვათ თუ ვერ წარადგენს შესაბამის საბუთს, საშემოსავლოდ გადამხდელი არ იყავი და საბუთს ვერ წარადგენს, შესაბამისად დახმარებას ვეღარ ღებულობ ყველა შემთხვევაში. ანუ გამოვიდა, რომ ამ პოლიტიკით ის ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც სჭირდებოდა, რომელს დახმარება და კრიზისის დროს ჩავარდა სიგარებეში, მთავრობას გამორჩა. ანუ ამ მეთოდის მთავარი ნაკლოვანება არის ის, რომ დამიზნების მეთოდის დროს ის ადამიანები, რომლებსაც დახმარება ეკუთვნით, შეიძლება გათვალისწინებული არ იყოს ამ პაკეტში. ანუ რა შეიძლება ყოფილიყო, მაშინ ვთქვათ, ალტერნატიული მეორე მიდგომა, ვისაც შეიძლება სახელმწიფოს ესარგება. როდესაც ჩვენ ხვდებით მოუწესრიგებელი ბაზებით აი ამ რეალობას, მეორე მეთოდი არის გამორიცხვის მეთოდი. ეხლა რა დროსაც უბრალოდ გამორიცხვას ვაკეთებთ იმ ჯგუფების, რომლებსაც დანამდვილებით ვიცით, რომ კრიზისი არ შეეხო.
ესეთი განამბილებით ერთ-ერთი საკმაოდ დიდი ჯგუფი ქვეყანაში არის საჯარო მოხელეების ჯგუფი, ხო? იმიტომ რომ საჯარო მოხელეებს უნარჩუნდებათ ხელფასები და შესაბამისად მთავრობა ავალდებულებას იღებს, რომ ასე ვთქვათ, საბიუჯეტო რეფორმა ადამიანების სახში გაშვების ხარჯზე კრიზისის დროს არ განახორციელებს, ხო? შესაბამისად 300,000 ადამიანი უკვე იდენტიფიცირდა, ვისაც არ უნდა დავეხმაროთ. ასევე არის ქონების გადამხდელი ოჯახები, სადაც დაახლოებით 100,000 ადამიანი ცხოვრობს. ეს არის კიდე დამატებით, ანუ ჯამში ქონების გადამხდელსაც ასევე შეიძლება ძალიან დიდი ზარალი მიადგა ბევრს. მაგრამ მაგ დროს მარტივად იდენტიფიცირებადი ხდებით, იმიტომ რომ ეს ადამიანს მიმართვის გაცილებით მარტივი შესაძლებლობა აქვს, ხო ახლა ადამიანებს რომელსაც მაგალი შემოსავლების განიხილება და პროცენტი დანა ზოგიც აქვს და ხო ეს გეთანხმება მაგრამ მიმართვის შესაძლებლობასაც დაუტოვეთ მექანიზმში თუ მაგალითად მოხდა ისე რომ პირობიდან დაუდგა კატასტროფული მდგომარეობა ამ შემთხვევაში მთავრობის მექანიზმი ჩაერთვება ამ შემთხვევაში ანუ ჩვენ გამორიცხვის მეთოდში დაგვჭა დაახლოებით 3.3 მილიონი ადამიანი რაც არის 1.1 მილიონი ოჯახი დაახლოებით რომელსაც სახელმწიფომ უნდა დაეხმაროს ეხლა ამ მეთოდის გამორიცხვის მეთოდის დაკლოვანება რა არის? ამ მეთოდის დაკლოვანება არის რომ ამ 1.1 მილიონ ადამიანში შეიძლება მოხდეს ადამიანთა ის გარკვეული ვისაც არ სჭირდება, ხო? ვისაც არ სჭირდებოდა, კი. ახლა წარმოვიდგინოთ ეს ორი მეთოდი, ანუ პირველი მეთოდი, რომელთაც ხელისუფლება მისარგება, ამ მეთოდის დაკლოვანება არის რომ ვისაც სჭირდებოდა გამორჩა და მეორე მეთოდი, ანუ იდეალური არასდროს დაკლოვანება, ვისაც არ სჭირდებოდა ისე ჯგუფს დავეხმაროთ. მაგრამ ჩვენ რო შევხედოთ საქართველოს რეალობას, იმიტომ რომ ქვეყანაში დაახლოებით მილიონამდე ადამიანს განცხადება აქვს დაწერილი სახელმწიფოს სოციალურ სააგენტოში დახმარების მიღების ქონასთან დაკავშირებით. რო გავითვალისწინოთ ის სურათი, რომ ქვეყანაში დაახლოებით 880,000 ადამიანი თვითდასაქმებულია. ეს ნიშნავს უკვე რომ ამ ორი მეთოდიდან ყველაზე დაბალი ცნობილების მატარებელი იქნება გამორიცხვის მეთოდი, იმიტომ რომ ისედაც გაჭირვება აქვს ქვეყანაში საკმაოდ მაღალ ხარისხში კრიზისაც კი ასე ვთქვათ სიგარების მაღალი მაჩვენებლებით შესაბამისად ამ მეთოდში ნაკლები არის ალბათობა იმის რომ ადამიანი მოხვდეს ისეთი ადამიანი რომელსაც არ ეკუთვნოდა და სახელმწიფომ გადაუხადა მაგრამ ძალიან დიდი არის ალბათობა იმისი რაც ხალისულმა შემოგთავაზა დამიზნების მეთოდში რომ საკმაოდ დიდი ჯგუფები გამორჩეს ამის კარგი მაგალითები შეგვიძლია მოვიყვანოთ. მაგალითად, ოდესაც ხელისუფლება, რომელი ჯგუფები გამორჩა, შეიძლება პირდაპირ ვთქვათ. ხელისუფლებამ ამ მეთოდით, იმიტომ რომ კრიტერიუმებს ვერ იტყვი ისეთ კრიტერიუმს, რომელიც, ასე ვთქვათ, 100% დაკმაყოფილებადი იქნება, იმიტომ რომ რაღაცა კრიტერიუმი შეიძლება შემოიღო და ამ კრიტერიუმს შეიძლება ვერ აკმაყოფილებდეს ისეთი ადამიანი, რომელიც სიგარებაში ჩავარდა და უბრალოდ ვერ მოგიტანა საბუთი, იმიტომ რომ მოთხოვე, ხო? ანუ ეს საბუთი არ გააშ, ესეთი მინიმალური, მაგრამ მაინც საბუთი მოთხოვნილია, კი? კი, გარკვეული, ახლა მაგალითად ემიგრანტები რომ ავიღოთ, რომელსაც გამორიცხვები არ ჰქონდა საქართველოში, ხო? და ჩამოვიდა კრიზისის დროს, დაბრუნდა საქართველოში. რეალურად შეიძლება ვერანაირი საბუთი ვერ წარმოადგენს, თან უცხოეთში მუშაობდა არალეგალურად. ანუ გამოვიდეს, რომ ეს ადამიანი ჩამოვიდა საქართველოში და სახელმწიფოს მხრიდან დახმარებას ვერ მიიღებს, ხო? იმიტომ რომ ვერანაირი საბუთი ვერ წარმოადგენა. მაგალითად ფიზიკურ პირებთან დასაქმებული ადამიანები, ხო, რომლებიც უბრალოდ ოჯახში მიდიოდნენ გარკვეული, ასე ვთქვათ, სამუშაოების შესასრულებლად. ელიავაზე მდგომი ფიზიკურად მომუშავე ადამიანები, რომლებიც ელოდებოდნენ სხვა ფიზიკურ პირს ზოდის ჩამოივლიდა პირობითად მანქანა, რომ გარკვეული სერვისი მისთვის შეეკვეთა, როგორიც იქნებოდა მაგალითად რაღაც საყოფაცხოვრებო ნივთების ან სახში წაყვანა და კონკრეტული პრობლემის მოგვარება, ხო? ეს ადამიანთა უდიდესი ჯგუფია, რომლებსაც უბრალოდ ვერანაირი საბუთს ვერ წარმოადგენენ და შესაბამისად არჩევიან სახელმწიფოს მხრიდან დახმარების გარეშე. ან ეს მივიღეთ ახლა ჩვენ ყველაზე ცუდი მდგომარეობა. თან კვლევები აჩვენებს, ეს კარგი დეტალია, რომ და ამ კრიზისის დროს ახლობით 165,000 თვითდასაქმებული ოჯახი უკვე ჩავარდა სიგარების ზღვარს ქვემოთ და მათი უდიდესი ნაწილი, რომლებიც თვითდასაქმებული იყო და თან სოციალურ დაუცველებში იყვნენ რეგისტრირებული, ჩავარდნენ სიგატაკეში. აი მეორე მაგალითი თქვა სოციალურ დაუცველების მიმართულებით ხელისუფლებამ რა გააკეთა, რომ თქვა რომ ვისაც აქვს ქულა 0-დან 65,000-მდე და სახში ყავს 3 შვილზე ნაკლები, ან ვერ მიიღებს სახელმწიფო მხარდაჭერას, ხო? ესეც არ არის სამართლიანი მიდგომა და რატო? იმიტომ რომ ეს ოჯახებში მყოფი ადამიანები იყვნენ დასაქმებულები ერთჯერადი ხასიათის სამსახურებში და არ არეგისტრირებდნენ ამ შემოსავლებს იმის შიშით, რომ შემდეგ დახმარება მათ უბრალოდ არ მოხსნოდათ, ხო? შესაბამისად, ეს ადამიანები დაკარგეს ამ ერთჯერადი შემოსავლის წყარო
გამომდინარე აქედან ამ ადამიანებმა სიგარების ნიშნული და გადაინაცვლეს სიგატაკის მაჩვენებელში. ესეთი ოჯახების რაოდენობა სოციალურად დაუცველებს არის დაახლოებით ადამიანების რაოდენობა სოციალურად დაუცველთა ბაზარში არის დაახლოებით 160,000 ადამიანი, რომელიც მხარდაჭერას ვერ მიიღებს და რომლებიც უკვე სიგარებიდან სიგატაკის ასე ვთქვათ ზღვარ ქვემოთ გადაინაცვლა. ანუ საბოლოო ჯამში სწორედ ამას ვამბობ, რომ ის მეთოდი ვისაც თავრობამ გადაწყვიტა, ასე ვთქვათ, ღარიბი ადამიანის კიზითი დაზარალებული ადამიანები აღმოეჩინა და დახმარებოდა დღევანდელ ქართულ რეალობას არის საკმაოდ აცდენი და დაახლოებით რო ავიღოთ სოციალურად დაუცველები თვითდასაქმებული უმეტესი მოსახლეობის ნახევარზე მეტი რჩება სახელმწიფოს მხრიდან დახმარების გარეშე. ერთი ძალიან გონივრული კითხვა ჩდება ხოლმე, რამდენად აქვს სახელმწიფოს იმის ფინანსური რესურსი. კი, ამაზე აუცილებლად გადავიდეთ, ბატონო ირაკლი, აუცილებლად. ამ ნაწილში, ეხლა თქვენაზეც ლაპარაკობთ, აი გამორიცხვის, ასე ვთქვათ, მეთოდზე, გზაზე, შეიძლება დავარქვათ უნივერსალური, ხო? რასაც აი ამ ნაწილში გეთანხმება თქვენ აისეტის კვლევითი ჯგუფი ასევე, რომ აი ეს ცდომილება არ იქნება მასშტაბური ჩვენს კონკრეტულ ვითარებაში. მსმენელი ყავს ხაზზე, რატომ გაგაწყვეტინეთ და გავაგრძელოთ შემდეგ აი იმ საკითხით სწორედ, რაზეც გადახვედით, ახლა მოვნიშნეთ სწორედ, რომ რესურსი ყველა შემთხვევაში, ყველა ქვეყნის შემთხვევაში არის ლიმიტირებული და მით უმეტეს ჩვენს შემთხვევაში. მოდით მოვუსმინოთ ჯერ. დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობის, ხალბატონო ნინო, ბატონო ირაკლი მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით. ხო, ესეთი შეკითხვა მაქვს. მე თვითონ ახლა ავტობუსზე მუშაობ საქალაქო საშუალისოზე. რომელიც შეჩერდა აი როგორც მოგეხსენებოდა იცით ავტოსადგურის არის მანქანას და ჩვენს და ასე შემდეგ. და ვიღებდი ხელფასს მომავლად ყველაფერი ეს ერთი. ახლა შეჩერდა როგორც რამაც მოგეხსენებოდ როგორც და რა დროთა. და ახლა მეორეა ძმა საწვალი მუშაობდა მხეცებით აგებდია ესე გვაი ბიზნეს რო უძახით ასე შეიძლება დასაქმებაში იქნება თუ არაფორმალურად აი ხელოსანია ის სახლებში რემონტი იმაზე აი ბიზნეს რო ეძახით საერთოდ დახვეწე კი გასაგებია დიახ ხო სანაპიროზე ხო და ის საუბარი ახლა საჯერა ის კი არა მარტო სხვაებიც აღარავინ არ მუშაობს აი ესეთი სფეროები თუ შეიძლება გაგვიმართოთ ერთი ჩემზე პირადად კი მოგახსენეთ იმ ჩემს ძმაზედაც გითხარით საფაქტი ფაქტი დემართა მუშაობაზე უკვე ლაპარაკი ამ ნერვიულობით და ამ აქედან გამომდინარე რაც მოიწმინეთ ახლა და აი ეს თუ შეიძლება გაგვიმართოთ ერთი ეს როგორ უნდა დავიკითხოთ იმან ახლა რა ადრესიდაც ეს არის რა სუშელის იმას დახმარება ხო, ერთ საკითხი კიდევ ოდენობა. დიდი ბოდიში, თქვენს თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია თქვენი საქმიანობის გაგრძელების პერსპექტივაზეც? რა ინფორმაცია არაფერი და ვდგევართ ახლა ჩვენ მარშრუტად დავდივარ ახლა ხან ქუთაისი, ხან ჭიათურა, ხან სიბული, ხან ბათუმი, ნუ საქალაქო საშუალისოზე ვარ. გასაგებია. აბსოლუტურად. მოგიხსენთ. კი, დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ და ესე ვთქვათ, გაგვიზიარეთ თქვენი ამბავი კონკრეტული. ესეც ანუ ჩვენი მსმენელი ახლა, ვინც დაგვირეკა, იყო წარმომადგენელი იმ ნაწილის, ვინც დიდი ალბათობით ვერ მოახერხებს ამ დახმარებაში რომ მოექცეს, ხო? დიახ, აი ზუსტად ამიტომ ეს პრინციპში რაც ვისაუბრე, ეს მაგალითი არის დღევანდელი სოციალური პოლიტიკა, რატომ შეიძლება ვუწოდოთ უსამართლო სოციალური პოლიტიკა, იმიტომ რომ ადამიანების ძალიან დიდი ჯგუფი, რომელიც დაზარალდა, ვერ ღებულობენ სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობას, რომ ეს ამ კრიზისის პერიოდში შეინარჩუნონ რაღაც მცირედი სტაბილურობა ოჯახში, თუ ეს მცირედიც გააჩნდათ, ხო? შესაბამისად, სწორედ ამ მიდგომის ბრალი არის დღეს რაც ხელისუფლებამ შემოგთავაზა და ახლა იმ ადამიანს, რომელიც იდგა და ფიზიკურ სამუშაოს აკეთებდა კონკრეტულად ბაზრობებზე, დაუდგათ ეს პრობლემა რეალურად, იმიტომ რომ დიდ ნაწილს მათ საფუძვლის წარდგენა არ შეეძლება. ანუ ამ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი იქნება, აი თქვენ აისეტი ახსენეთ, მე გუშინ სხვათა შორის ნახე ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ლელოც ამბობს ზუსტად რომ გამორიცხვის მეთოდი უნდა დაეფუძნოს სოციალური პოლიტიკა, ზოგადად სხვა ოპოზიციური პარტიების მიმართულებითაც
და მათი ეკონომიკური ასე ვთქვათ ჯგუფები უნდა თავაზობდნენ უკვე ხელისუფლებას მეთოდოლოგიურ მიდგომას იგივე რესურსები რო გაენაწილებია სხვანაირად რა სიკეთის მიღება შეძლებდა ეს მოქალაქეები და სწორედ ალბათ დღევანდელი ყველაზე დიდი გამოწვევა და ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ის არის პოლიტიკური ჯგუფების რომ რაც შეიძლება მეტად გადაიტანონ დღის წესრიგი ეკონომიკურ ჯანდაცვის პროფესიულ საუბრებში, პროფესიულ შეთავაზებებში ხელისუფლებას არ ნიშნავს თანამშრომლობას ხელისუფლებასთან, მაგრამ ეს ნიშნავს სრულ მხარდაჭერას იმ მილიონობით დარჩენილი ადამიანის, რომელიც სიგარებაში რჩება და დღეს ახლა ამ ადამიანებს აინტერესებთ კონკრეტულად აი ნებისმიერი ოპოზიციური პარტია, თუნდაც ლევითი ორგანიზაციები რა ალტერნატივას გააკეთებდნენ პირობით ამ მთავრობაში რო ყოფილიყო და რამდენად შეძლებდნენ იგივე რესურსებით ამ პროცესების მართვას და კარგი იქნება ზოგადად თუ გაერთიანებული ოპოზიციის საერთო მიმართვის წერილი იქნება პრემიერზე, სადაც ისინი მოტყობენ, რომ მეთოდი შეიცვალოს ამ ადამიანების დახმარების, რომ ეს მილიონობით ადამიანი მომავალი მათი ამომრჩეველი, ხო, ალბათ ამ კუთხით მაინც мотиваცია გაუჩინოთ, არ დარჩენ სიგარებაში და სიგარების ზღვარს ქვემოთ და მეტი პროფესიონალიზმი გვჭირდება დღეს ოპოზიციაში და ხელისუფლებაში ფაქტის სახეზია, რომ ეს კრიზისი გადავაგოროთ. დაუბრუნდები აი წინა ნაწილს ერთი შეკითხვა და თხოვნა მექნება ბატონო ირაკლი ჩემი ხმა რაღაცნაირად ბრუნდება თქვენი კომპიუტერიდან ეთერში ხომ არ გექნებათ საყურისი რომ თუ სამწუხაროდ თან არ მაქვს მგონი მანქანაში დამჭა ხო რაღაც რეჟისორის რჩევა არის ლეპტოპის ხმა გათიშოსო, მაგრამ როგორ გაიგონებს მე ჩემ ხმას თუ გათიშავს? ლეპტოპი დახურული მაქვს, ლეპტოპი გათიშული მაქვს პრინციპში, აი გამოსწორდა. კეთილი, ბოდის გიხდი და მსმენელს აუდიტორიას ბოდის უხდი ამ ტექნიკური იმის გარჩევისთვის ეთერში, მაგრამ რა ვქნათ, ესეც ამ შეზღუდვების ბრალია, რომ დისტანციურად გვიწევს ჩართვა და რაღაც ტექნიკური ამბების მოგვარება. ბანო ირაკლი, აი ეს, ხო, აი ასე რესურსი არის ლიმიტირებული. რამდენიც უნდა იყოს დახმარება, ეს გვესმის ვერც დახმარება იქნება უსაზღვრო, ამ დახმარებასაც თავისი მიზანი ექნება და არ იქნება იმისთვის, რომ მოქალაქეებს ასე ვთქვათ ჯიბეში ჩაუდონ და ან ბიზნესებს რაღაც თავის სქემა ექნება. აი რა უფრო ძვირი ჯდება, მოდით ასე. აი იგივე რესურსების რა სიკეთის მიღება შეგვიძლია დაახლოებით ეს არის კითხვა. უბრალოდ სანამ ამ კითხვაზე გადავალ, ერთ დეტალს დავამატებ აი გაზის ვაუჩერებთან დაკავშირებით. ამ პროგრამის დაფინანსება ხელისუფლებას უჯდება 150 მილიონი ლარი. აი პირობიდან და 293,000 ოჯახი, იმიტომ რომ გაზი არ გააჩნია და სოფლებია საქართველოში, სადაც გაზი უბრალოდ შეყვანილი არ არის, რომ ამ სიკეთეს ვერ ღებულობენ, ხო? აი ეს 150 მილიონი ლარი, რომ გავყოთ ჩვენ ახლა 3.3 მილიონ ადამიანი, რომელიც ცხოვრობს 1.1 მილიონ ოჯახს, ანუ 1.1 მილიონ ოჯახს რო გავყოთ, ეს 150 მილიონი ლარი. ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით სამსულიანი ოჯახი სახელმწიფოდან მარტო ამ გაზის ვაუჩერების ნაწილს შემამო. მიიღებდა დაახლოებით თუ სწორად გავყავი ზეპირად არ ვიცი, მაგრამ ეს იქნება 135 ლარის ოდენობის დახმარებას. აი ახლა საგი აზრის დონეზე შევაფასოთ, ანუ თქვენი პირველი კითხვა იყო, ოპტიმისტი ხარ თუ არ ხართ ოპტიმისტი, ანუ საგი აზრის დონეზე შევაფასოთ, რა უფრო გონივრული იყო. გაზის ვაუჩერები მიგვეცა მოსახლეობისთვის თუ მიგვეცა თუნდაც 135 ლარი მაგნაცილში და ეს შეგვხვდებოდა სრულად 3.3 მილიონ ადამიანს და არც ერთი ადამიანი არ დარჩებოდა ასე ვთქვათ დახმარების გარეშე. დახმარების გარეშე არ დარჩებოდა ამ ნაწილში ადამიანს, რომელსაც სახში აქვს გაზის ბალონი და ამით იაკეთებს ასე ვთქვათ მისი საჭიროებების დაკმაყოფილება შეიძლება პირობად გაზის ბალონი შეშა. აი სხვა საჭიროებებს. ანუ საბოლოო ჯამში ანუ ისი გაზზე მინდა ყურადღების გამახვილება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სოციალური პოლიტიკა დაფუძნებული იყოს არა კონკრეტული რაღაცეების ყიდვაზე, საჭმელი, გაზი და სხვადასხვა რამ, არამედ თანხის მიცემაზე ადამიანისთვის, რომ თანხა გახდეს რეალურად შემდეგ მისი ასე ვთქვათ საჭიროებების მიმართ დახარჯული, როგორც ის ჩაგვდა, ან თავისუფლება უნდა ქონდეს ადამიანს. და ეს კარგად გამოჩნდა, რომ 150 მილიონი ლარი რომ მიგვეცა ადამიანებისთვის, ვისაც გაზი არ აქვს სახში, ისიც კი მიიღება სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა. ეს სოციალურ პოლიტიკაში ჯამურად გამოყოფილი არის ხელისუფლების მიერ 1 მილიარდ 35 მილიონი ლარი. ან ეს არის რაც ხელისუფლებამ დაანონსა სხვადასხვა პროგრამებით, ასე ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც სამსახურს დაკარგავენ, ძალიან მცირე დასაქმებულების ნაწილი სოციალურების აღაჩუქს, ეხლა ჯამში ეს თანხა შეადგენს 1 მილიარდ 35 მილიონს. აი ეხლა ერთად ვიანგარიშოთ ესეთ. თუ ამ 1 მილიარდ 35 მილიონს გავყოფთ 1.1 მილიონ ოჯახზე
ანუ ფაქტიურად ყველას თუ დავეხმარებით გარდა საჯარო მოხელეებისა და ვისაც მაგარი შემოსავალია 100,000 ოჯახი ესეთი. ჩვენ მივიღებთ რომ ოჯახზე საშუალოდ სამშვილიანი ოჯახზე დახმარება გამოვა 930 ლარის ოდენობით. აი ეხლა წარმოვიდგინოთ, ან იგივე რესურსით, ზუსტად იგივე რესურსით ჩვენ შეგვეძლო რომ 930 ლარი მიგვეცა თითოეული ოჯახისთვის. ანუ ერთ ადამიანზე იქნებოდა 330 ლარი, ხო? სამსულიან ოჯახს დახმარება იქნებოდა 930 ლარი. ამ შემთხვევაში ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხაა იმისთვის, რომ კრიზისის პირველი პერიოდი ადამიანმა შეძლოს, ასე ვთქვათ, მცირედ სტაბილურობა შეინარჩუნოს, ასე ვთქვათ, ოჯახში და თან არც ერთი ოჯახი არ დარჩებოდა. ისეთი, რომლებიც დაზარალდა, აი თქვენმა მაყურებელმა, რომელმაც დარეკა, რომლებიც დახმარების გარეშე აღმოჩნდებოდა. ამიტომ ვამბობ, რომ ის რესურსი, რაც დღეს ბიუჯეტში არის, სწორედ დღეს ხელისუფლებას ღია წერილი იქნება პრემიერთან მიმართვის, რასაც ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ რეფორმების ჯგუფი და მივმართავთ და მოვთხოვთ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვიცავთ ამ ხალხის ინტერესებს, რომლებიც დღეს სახელმწიფოს მხრიდან უსამართლობის გამო იჩაგდება ოპოზიციური ჯგუფები და სხვადასხვა ჯგუფები შეთავაზება უნდა იყოს, რომ არსებული რესურსები უბრალოდ გამოიყენეთ ამ მიმართულებით და ეს თანხა საკმარისია 930 ლარის მისაცემად თითოეული სამსულიანი ოჯახისთვის. ამ მიდგომით არც ერთი ადამიანი არ დარჩება დახმარების გარეშე, ვისაც დღეს რეალურად შეეხო და თქვა ეს მილიონობით ადამიანი, რომელიც ხელისუფლებას გამორჩა და ეს არ არის კარგი ძალიან შეურაცხყოფაში თუ არ გადავიდა, არაპროფესიულია, ხო, ეს დიდესი პრობლემა აღარ დადგებოდა. ანუ ის რომ ბიუჯეტში თანხა არ არის, ამ ნაწილში ჩვენ ვეღარ ვიზიარებთ ხელისუფლების ინტერესებს, ასე ვთქვათ, აზრს, იმიტომ რომ ზუსტად იგივე რესურსი არის საკმარისი გაცილებით მნიშვნელოვანი სიკეთე რო შევხნათ სოციალური პოლიტიკით ქართველების ოჯახებში, საქართველოს ოჯახებში. ბანო ირაკი, ზარი გვაქვს კიდევ? თუ შეიძლება მოვუსმინოთ კიდევ ერთ მსმენელს, დილა მშვიდობის. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა ბატონო ირაკლი. თქვენ ლარის გაუფასურების საკითხს შევეხო. კიდევ დაეცა ლარი 3.15 იყო 3.21 გახდა. რა თქმა უნდა ეს ყველას ეხება, მაგრამ საბოლოოდ ყველაზე მეტად ფერმერები ზარავდებიან, რომელსაც არ მიუწვდებათ ხელი უცბად გადაახუნდაონ ლარი დოლარზე. საბოლოოდ ყველაზე დაზარალებული გამოდიან. რაც იწვევს გაღატაკებას, საბოლოოდ სოფლების დაცლას, ყველა გარბის უცხოეთში სამუშაოდ. და დაბოდა მაინც ამ სიტუაციამდე. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? როგორ ვითარდება პროცესი? მაგალითად თურქეთში, აზერბაიჯანში, რუსეთში, სომხეთში თუ დაეცა ვალუტა, ამბობენ რომ მთელი საბარგული შემოაქვს, მაგალითად ვლადიკავკაზიდან მისული ფული, მაგრამ აქ რომ არ ეგულებოდათ ბანკი, რომელიც გარანტირებულად მზად არის კარ ვალუტაზე გადაცვალოს გაუფასურებული რუბლი. თავისთავად ხადია რომ არ შემოვიდოდა. გამოდის რომ ქვეყანა იღებს ვალებს სავალუტო ფონდიდან და ვაფინანსებთ მეზობელი ქვეყნების ფინანსურ სპეკულიანტებს. ხომ არ აგვდაროთ არ ამ კარ ვალუტაზე გადაცვლა. დავტოვოთ მარტო დოლარის, ევროს, სტერლინგის, შვეიცარიული ფრანკის გარდა დანარჩენები აღარ გამოსაქვთ. რომელი ბანკები აკეთებენ ამას ეს მაგით ვერ გაიგებს. ეხლა ისინი ხო დაკეტილია სავალუტო ჯიხურები, ხო? საბოლოოდ აბა როგორ ხდება მეზობელი ქვეყნების არამყარი ვალუტის დაცემის შემთხვევაში ჩვენი პენსიონერებისა და ფერმერების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი. საბოლოოდ აქ ილექება ეს თანხა. და აი რა ინფორმაცია გაქვს? ვერცერთი ეკონომისტისაგან ვერ ვიგებთ ნამდვილ ინფორმაციას, რომ სიამოვნებაში რანაირად ხდება, რომ დაეცა აზერბაიჯანში თუ თურქეთში ლირას და ჩვენც ასე ვატაკდებით. ჩვენ რაღაც შუაში ვართ. ერთი რანაირად უნდა გაჩერდეს ეს საკითხი. რა დახმარებებს ვიღებთ, როცა ამდენ თანხას ხარჯავთ და ამდენ თანხას ფლანგავთ. დიდი მადლობა ზარისთვის. გისმენთ ბატონო ირაკლი. დღეს ეკონომიკაში რაც ხდება, ეს არ არის ერთი ტიპის ეკონომიკური შოკი, ანუ ეკონომიკაში ჯაჭვური რეაქციით ხდება გარკვეული პროცესების ერთმანეთზე გადაცემა, ხო? საბოლოოდ ისი არის, რომ ვიღაცა ვიღაცის მომხმარებელია, ვიღაცა ვიღაცის მომწოდებელია და შესაბამისად მთელი ერთ გოლში წარმოქმნილი ეკონომიკური პრობლემა ანგრევს ხიან ამ ეკონომიკურ ჯაჭვებს. ის რომ საქართველოში შემცირებულია უცხოური ვალუტის შემოდინება, ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორია ის, რომ ლარი არის გაუფასურებული, ის რომ დღეს ჩვენ ამ ეკონომიკურ სანქციებში ეკონომიკური აქტივობა გვაქვს გაჩერებული, ეს პირდაპირ ნიშნავს, რომ ჩვენი ეროვნული ვალუტა ვერ იქნება იმ ნიშნულზე, რა ნიშნულზეც დაიწყო, რა ნიშნულიდან დაიწყო ლარმა გაუფასურება. მე ეც ვიტყოდი, რომ ლარის გამყარების ამ პირობებში ერთადერთი გზა არის
უცხოური ვალუტის ქვეყანაში მნიშვნელოვანი შემოდინება და რეალური მიმართვა მსხვილი ინფრასტრუქტურის პროექტების გასახორციელებად კრიზისის პერიოდშიც კი არ ეს ის სფეროები არის ისი გაჩერებაც უბრალოდ არ შეიძლება კიდევ უფრო მეტი ინტენსივობით უნდა განმახორციელოთ. ანუ საბოლოო ჯამში თუ ეკონომიკა არ გაიხსნა, ლარი ვერასდროს ვერ იქნება მყარი, ხო? იმიტომ რომ დამოკიდებული არის სავაჭრო ბალანსებზე, დამოკიდებული არის უცხოურ გზავნილებზე, დამოკიდებული არის უცხოური ინვესტიციების შემოდინებაზე, ბევრ ფაქტორზეა, რაც საბოლოო ჯამში ნიშნავს ეკონომიკის გახსნის გადაწყვეტილების მიღებას. ახლა ამ პირობებში აბსოლუტურად მართავს ძალებს, როდესაც სექტორები ზარალდება, იმიტომ რომ გაუფასურებული ლარი ხვალ უკვე ნიშნავს გაძვირებულ ცხოვრებას, ხო? იმიტომ რომ რეალურად ეს სავალუტო რისკები ყველა აბსოლუტურად რაიმე თუ იცით აი იმაზე რაც მსმენელმა თქვა ბოლო ნაწილი გამიმეორეთ რა მსმენელმა თქვა რომ თითქოს აი მეზობელ ქვეყნებში რაღაც პრობლემის შექმნის თუ კი იმათ ვალუტებს პრობლემა ექნება თითქოს რაღაც წილი არ ვიცი საქართველოსდან გადის შემდეგ დოლარის სახით ანუ იცვლება თითქოს საქართველოში საბანკო სისტემაში არ ვიცი ჩვენი ეკონომიკის საკმაოდ უმსხვილესი ნაწილი არის დაკავშირებული ვაჭრობას. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ ეკონომიკას არ ვქნით საქართველოში, ანუ არც არაფერს დიდად არ ვაწარმოებთ და სერვისების მიმართულებითაც არ ვართ განვითარებული. ანუ ჩვენ ხო რეალურად მოხმარებაზე ორიენტირებული ეკონომიკა და ვართ გადაქცეული. შესაბამისად, როდესაც არაფერს არ აწარმოებ, შენი სავაჭრო ქვეყნებში მიმდინარე პროცესები პირდაპირ აისახება შენი ქვეყნის ეკონომიკაზე. ანუ უბრალოდ ახლა თუ თურქეთში ვიღაცები აწარმოებენ გარკვეულ პროდუქტს და შენ უბრალოდ საქართველოში ამ პროდუქციების მომხმარებელი უფრო ხარ, ვიდრე მწარმოებელი რაღაცის. ეს იმას ნიშნავს, რომ თურქეთშიც მომხდარი ნებისმიერი პროცესი აისახება შენ ეკონომიკაზე. ინფლაციური პროცესიც კი მათ შორის, იმიტომ რომ თუ მაგალითად თურქეთში არის პირობითად 7%-იანი ინფლაცია და თურქეთიდან შემოგვა პირობითად პამიდორი, ეს ნიშნავს, რომ ხვალ თურქეთიდან შემოტანილი პამიდორი იქნება პამიდორის ფასი იქნება გაზრდილი სწორედ იმიტომ რომ თურქეთში იყო ინფლაცია და ანუ მანქანების ფულის შემოტანა არ სჭირდება ამას და გადაცვლა ამის თქმა გსურთ. ხო, ერთადერთი ამას არ ჭირდება არის მნიშვნელოვანი საგრანტო მიმართულებით თანხების შემოსვლა და ჩადება მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურულ პროექტებში, რომ ეკონომიკის ასე ვთქვათ მუშაობა შევინარჩუნოთ საქართველოში. განარჩენი რაღაცა კოსმეტიკური რეფორმებს უფრო შეიძლება ვთქვათ წააგავს, ვიდრე ფუნდამენტურ მიდგომას. ეხლა თურქეთი მოვიყვანეთ, მაგალითად, ერდოღანმა უკვე დაიწყო საუბარი თურქეთის ეკონომიკის შესაძლებლობებით. გამოსავალზე კი არა უკვე ამ კრიზისში შესაძლებლობებზე, როგორ გახდეს აი ახალი მსოფლიოს გადანაწილების, ეკონომიკური გადანაწილების პირობებში თურქეთი გარკვეული დამატებითი ქარხნების, წარმოებების, სერვისების მიმწოდებელი ევროპისთვის და ასე ვთქვათ განვითარებული სამყაროთვის როგორ მოახერხოს ჩინეთიდან გადმოტანა. ანუ საბოლოო ჯამში დღესვე არა თუ ერთი თვის შემდეგ უნდა ხდებოდეს აი ამ პოლიტიკის გავლა და მსჯელობა შესაძლებლობების, არამედ დღეს იწყებენ ხელისუფლებების სხვადასხვა ქვეყნები ამ შესაძლებლობების, ასე ვთქვათ, გამოყენებაზე ფიქრ. ინდოეთის საუკეთესო მაგალითი, სადაც საუბარია უკვე 30% მაგალითად HP და Dell-ის კომპანიების წარმოების გადატანაზე. მიუხედავად იმისა, რომ ინდური კომპანიები, ფარმაცევტული კომპანიები, საბაზისო, ასე ვთქვათ, პროდუქტები გადაწყვეტიან ისინი შემდეგ მედიკამენტებს ჩინეთიდან შემოდის, მაინც დღეს უკვე ინდოეთს განიხილავენ როგორც ალტერნატიულ. აი სად გვაქვს აქ საქართველოს როლი სად ხედავთ აქ, ხო? ჩემი აზრით დღეს საქართველოს როლი საკმაოდ მაღალია ამ პროცესებში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები გაფორმებული ევროპულ ბაზართან, ჩვენ გვაქვს ჩინეთთან გამარტივებული ვაჭრობის ხელშეკრულებები. ანუ ამას უნდა ვთავაზობდეთ. დღეს და ნებისმიერი შემოსული ამას შევკრავ და დავამთავრებ. ნებისმიერი შემოსული თანხა, რომელიც ჩვენ ეკონომიკაში შემოდის, გრანტების სახით შემოვა, უნდა ხმარდებოდეს შემდეგ მიმართულებებს, როგორც ერთი მსხვილი ინფრასტრუქტურის პროექტები და გზები არ იგულისხმება, მარტო აქ იგულისხმება აეროპორტები, აქ იგულისხმება მთლიანი ლოჯისტიკის, ასე ვთქვათ, განახლებაში თანხების ჩასმა, მეორე უნდა ხმარდებოდეს ეს მცირე ზომის მთავრობის რეფორმას, ეს ნიშნავს ესტონეთის მაგალითის გადმოგებას, მესამე უნდა ხმარდებოდეს საგადასახადო რეფორმის დაფინანსებას, რომ საქართველოს თავისი საგადასახადო სიმარტივით პირდაპირ როგორც სოფლიოში უდიდესი მარკეტინგული სიგნალი დაარქვით ამას სოფლიოს გააგებიოს, რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც არათუ ყველაზე დაბალი გადასახადი, არამედ რაღაცა გადასახადები საერთოდ აღარ უნდა არსებობდეს და სხვა გადაცემაში ჩავშლი, მაგალითად საშემოსავლო გადასახადის არარსებობა, როგორ შეიძლება გახდეს ჩვენი ქვეყნის განვითარების ერთადერთი წყარო ევროპაში ამით ვიქნებით ნომერ პირველი გამორჩეული. ეს ის რეფორმები არის ფაქტიურად, სადაც ამ გრანტების
მობილიზება და მიმართვა უნდა ხდებოდეს თუ მინდა რომ ეს ვალი ეს ამათები წარმოქმნილი ვალი არ იყოს ეკონომიკისთვის რომელიც შედეგს ვერ მოიტანს. ანუ ირაკლი ხო როცა კი მარტო არ ბრძანდებით ვინც ამ გადასახადების შემცირების აუცილებლობაზე ლაპარაკობს თუმცა ასევე ყველა მთავრობის დროს ეს პრობლემა იყო ანუ კი გადაიდგა გარკვეული ნაბიჯები წინა მთავრობის დროს მაგრამ რაღაცა რომ იმიტყვიან ბოლომდე მაინც ვერ გარისკეს როცა ლაპარაკი არის გარისკვა მათთვის იმ გუნდისთვის როცა ლაპარაკი არის სოციალურ ვალდებულებებზე და ასევე როცა წარამარა არჩევნები მოდის. დიახ. კი, გასაგებია, მაგრამ ესეთ ჩვენ ხო ციფრებში დავთვალეთ ეხლა სოციალური ვალდებულებები რა ხდება, ამის ოპტიმიზება შეიძლება. ამ რეფორმის საგადასახადო რეფორმის ან მოზიდული გრანტებით მევამრო საგადასახადო რეფორმის განხორციელება და დაფინანსებას უნდა შეუწყოთ ხელი. ეხლა წინა პერიოდს რაც შეეხო 2024 წელს ქვეყანაში ჩვენ 21 გადასახადი გვქონდა. და 2012 წელს უკვე გქონდა 6 გადასახადი და ევროპაში ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე დაბალი საგადასახადო წნეხის ქვეყანა. ანუ საკმაოდ იმის მიათედი არ გაკეთებულა რეალურად თქვა ბოლო 8 წლის განმავლობაში საგადასახადო რეფორმით კი არა ეკონომიკაში რაც გაკეთდა წინა პერიოდში. ეს არის ფაქტი, ანუ რეალობა. არა, ამაში გეთანხმებით. უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ მაინც დღევანდელი გამოწვევა ჩვენი საგადასახადო სისტემის შემცირების ამოცანა ვეღარ იქნება რა. მაგალითად საშემოსავლო გადასახადი რო შეამცირო ეს არ არის ის ხიბლელობა, იმიტომ რომ აქ მთელი ნაწილი რაში მდგომარეობს ჩვენი ტიპის ქვეყნების სახელმწიფოს კავშირი ბიზნეს კომპანიებთან არის მაგარი, ანუ ეს საცეცების ჩაჭრის ამოცანაა, ხო, რეალურად დამდგარი რომ ხელისუფლება არ შევიდეს კომპანიაში და არ დაიწყოს მისი მოგება, მისი შემოსავალი რა იყო, მთელი აუდიტის შეყვანა და მე რეალურად ამ ინსტრუმენტების პოლიტიკური ნიშნის გამოყენება როგორც ხდება ყველა წარმატებული ბიზნესის შემთხვევაში, რაც საქართველოში მომხდარა და საშემოსავლო გადასახადის გაუქმება არის პრინციპულად ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელსაც შემდეგ ჩვენ ციფრებში დასაბუთებულად წარმოადგენთ, როგორ შეიძლება ჩვენ ევროპას ეს რეფორმა შევთავაზოთ ისე რომ ფისკალური სტაბილურობა, სოციალური ვალდებულებები, რაც გვაქვს აღებული საქართველოს მოსახლეობის მიმართ, იყოს შესრულებული პარალელურ რეჟიმში და ეს იქნება რეალურად რეფორმა. შემცირება, რო გითხრათ, შემცირების გამო ამითი სოფლიოს ასე ვთქვათ, ავალაპარაკებთ არა, მაგრამ იმით, რასაც ჩვენ ვამბობთ, ეს იქნება იმის წყარო, რომ საქართველოს ევროპაში გახდება პირველი ქვეყანა, რომელსაც არ ეხება საშემოსავლო გადასახადი, მთავარი გადასახადი იქნება დამატებითი ღირებულების გადასახადი, რომელთაც ნომინალში რაოდენობრივად ჩქარი ეკონომიკური ზრდის გამო ბიუჯეტი რაოდენობრივად უფრო მეტად შეივსება შემდეგი წლების განმავლობაში და ამ დარგს წარმოგიდგენთ. კეთილი. ბანდო ირაკლი, მსმენელი ყავს კიდევ? მსმენელი გველოდება კიდევ და შემდეგ ჩემს შეკითხვას დავსვამ დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობა. მინესალები თქვენსთვისაც და ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით იმას დაკავშირებით რომ ესეთი აქტიური ეკონომისტი მოიყვანეთ ახალგაზრდაობიდან პრობლემებთან ბრძოლასთან დაკავშირებით და ბატონო ირაკლი მე თქვენთან ესეთი კითხვა მაქვს აი ჩვენ ახლა ვხედავთ როცა ჩვენ მთელი ევროატლანტიკური სახელმწიფო გვეხმარება გადასარჩენად ჩვენი რუსეთუნეების რუსეთი ჩვენ ტერიტორიებს იპყრობს რომ ლუგართან ახლოს მიწოსდეს რომ გააუქმოს ლუგარი და ამაზე ჩვენ მათ არიან პატრიოტ ალიანსი თავისი მოწიფეალეებით, მაგრამ ყველაზე მთავარიც რა არის? აი როცა ჩვენ რა გავაკეთოთ იმასთან დაკავშირებით, რომ ევროატლანტიკური ქვეყნებიდან გამოგზავნილი ფული ამ რუსეთუნე ბიზნესმენების ჯიბებში არ მოხდეს ჩვენი გაჭირების ხარჯი, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც თქვენი ძახით რომ შეიძლება 135 ლარი დარიგებულიყო, ესენი ამას ვერ მოახერხებენ, იმიტომ რომ ფული რო ერთბაშა დაარიგო, მაშინ ყველას უნდა კონდეს პრაქტიკული ბარათი. იმიტომ რომ ამ ფულის გაცემის ვაუჩერებზე აწყდება ერთი ამბავი და ვისაც არ დაუჭდება ეს ხელზე, უფრო გავრცელდება ვირუსი, მაგრამ ყველაზე მთავარიც რა არის რომ მოცა ხელისუფლებაზე თუ 1200 ლარიანმა კაცმა სამსახური დაკარგაო, რომელსაც მაგა დარჩა 202 პენსიონერი, რომელსაც ამ ფულით ინახავდა. ხო უფრო ადვილია ხელისუფლების რომ პენსიონერებს ამ ექსტრემალურ სიტუაციაში 220 ლარიანებს როცა თვითონ იძახის რომ 420,220 ლარიანი პენსიონერი მყავს საიდანაც შეუძლია გამოხშიროს ფულიანი ბიზნესმენების პენსიონერები და ჩამოდეს 400,000-მდე ყოველ ორ კვირაში ერთხელ მისცეს 200 ლარი. ეხლა რა ხდება, უკვე 200 ლარს ნაადრევად აძლევს პენსიონერს ბანკი, მაგრამ ამ პენსიონერს ამ ფულის გამოტანა არ შეუძლია და ისევ ამათ მაღაზიებში უნდა დახარჯოს ამ ბარათის მეშვეობით, იმიტომ რომ სვანილს ვერიკიდი ქუჩაში და ვერაფერს ვერ კითხვა რომ ჩამოვაყალიბოთ ერთი თუ შეიძლება და დავასრულოთ. გაეკეთებინა ესა
ხო, ბატონო, უფრო ადვილად გაიგეთებინე, რომ პენსიონერების გადარჩენა არის ჩვენი მთავარი პრობლემა. ხო, იმათ წამალი უნდათ, უფრო მეტი პროდუქტი უნდათ, ვიტამინების შენარჩუნება, რომელზეც ვირუსი უფრო მარტივად ჭრის დაბალი იმუნიტეტის გამო, რომ ის 1 მილიარდი ლარი, რომელიც შედგებოდა 2 მილიარდ ნახევრიან დოლარისაგან და 1.5 მილიარდი დოლარი, ხო? ხელისუფლებამ თქვა, მე ამაში ვხარჯავ 3 მილიარდ ნახევარ ლარს. ესე იგი 1 მილიარდ დოლარიან ინვესტიცია რო გაამრავლო 3-ზე 4 მილიარდზე მეტი ლარზე გამოდის. ის 1 მილიარდი ლარი ხო შეუძლია პენსიონერებს 200 ლარიან პენსიონერებს მისცეს ყოველ ორ კვირაში ერთხელ პენსიას გაუორმაგოს პენსიები, ოღონდ განაერთბაშად მისცეს. ჯერ 200 მისცეს, მერე 200. ორ კვირაში ერთხელ 200 ლარი რო თვეში გამოდის 400 ლარი. დიდი მადლობა, გმადლობთ. ძალიან ცოტა დრო გრჩება და ამიტომ 10 წუთი გაგვრჩება და თუ შეიძლება რომ კითხვის პრინციპში რაც თქვა უფრო მეტად შეიქმნება კონცენტრაცია თუ ყველას დავეხმარეთ, იმიტომ პლასტიკური ბარათები არ არისო. ანუ ეგ არგუმენტად ვერ გამოდგება იმის საპირწონედ, როცა ადამიანი რჩება დახმარების გარეშე, უბრალოდ ეგ არის ორგანიზაციული მექანიზმი, შემდეგ, როდესაც სოციალურმა აგენტმა უნდა მიუტანოს რაღაცა ჯგუფებს დახმარებას, სწორედ თუ პლასტიკური ბარათი არ გააჩნია, სხვადასხვა ფორმით სახში, ანუ ეს ორგანიზაციული თემის ნაწილი უფროა. ეგ პრობლემა დღესაც არსებობს, არა თუ გამორიცხვის მეთოდში, არამედ დღეს ვისაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა რომ დაეხმარება, იქაც შეიძლება ვიღაცას არ ქონდეს პლასტიკური ბარათი. აი პენსიონერებზე ძალიან საინტერესო და სწორი შენიშვნა იყო, რაც ითქვა. პენსიონერების დახმარება გაიზრდება ხელისუფლებამ თქვა 1 ივლისიდან, ხო? და კრიზისი ნიშნავს იმას, რომ როდესაც კრიზისში შევედით ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ, შოკურად და ძალიან ჩქარა, ნიშნავს რომ კრიზისი უკვე პენსიონერი უკვე კრიზისში უკვე წინა 1 თვის განმავლობაში იმყოფება და მომდევნო 1 თვის განმავლობაში, მთელი ივნისის თვის განმავლობაში იქნება კრიზისის პერიოდი, ხო? ამ კრიზისის პერიოდში ფაქტობრივად ხელისუფლება 760,000 პენსიონერს უთხრა, რომ მათ ხარდაჭერა ხელისუფლებიდან არ ექნება. როდესაც რეალურად ამ ჯგუფებს გაუძვირდათ ყოველდღიური შენახვა, იმიტომ რომ დღეს ყველაზე რისკი ჯგუფი პენსიონერები წარმოადგენენ. ახლა სოციალურად დაუცველებზე ცუთა ვამბობდი, იმ ჯგუფში შემავალი პენსიონერიც რო განვიხილოთ, ან ნებისმიერი იმ ჯგუფის წევრი. სოციალური დახმარება დღეს ხო ქვეყანაში შეადგენს 60 ლარს, ხო? დღეში 2 ლარს. და დღეში 2 ლარი სოციალური დახმარება და დაახლოებით მაღაზიაში რო შეხვიდე, პირბადე ღირს 50-დან 1 ლარამდე, ხო? ახლა ამ ჯგუფზე რო თქვა რომ ცხოვრება არ გაუძვირდაო, როგორ არ გაუძვირდა, მარტო პირბადე რო იყირო და ცირედი მედიკამენტები დამატებით იმისთვის რომ ჯანმრთელობა შეინარჩუნო, უკვე დამატებითი ხარჯებია წარმოქმნის შესაბამისად ეს თანხა რაც იყო სოციალური პოლიტიკით მიმართულებით, ასე ვთქვათ, გამოყოფილი, ეს ჯამური თანხა რაც ბატონმა თქვა ეს სოციალურ ნაწილში არ იყო გამოყოფილი, სოციალურ ნაწილში იყო 1,115 მილიონი, ყველა პენსიონერი მათ შორის ამ გამორიცხვის მეთოდით რჩებოდა დახმარების ბაზაში და მიიღებდა დახმარებას 930 ლარს. მეორე დეტალი რაც ბატონმა თქვა, გამოხშირვა დავიწყოთ და გავიგოთ ვის ეკუთვნის პენსიონერს და ვის არა. ჩვენ უნდა შევეგუოთ ერთ რეალობაზე. ჩვენ კრიზისებს შევხვდით ყოველად მოუწესრიგებელი ბაზები. სოციალურ პოლიტიკაში ოჯახის მცნება სულად საქართველოში განსაზღვრული არ არის. ოჯახი აღწერილი არის მხოლოდ 1 მილიონი ოჯახი აღწერილი, რომელიც არის სოციალურად დაუცველთა ბაზაში რეგისტრირებული. დანარჩენი ოჯახები აღწერილი არ არის, სადაც პენსიონერები ცხოვრობს. ამიტომ კრიზისის დროს ჩვენი ამოცანა თუ არის ჩქარა რაღაცეების აღწერა, მილიონობით ოჯახს ვერ აღწერ დროის გონივრულ პერიოდში. კრიზისი არის ეხლა, ამ ადამიანს დახმარება ეხლა უნდა და არა მაგალითად აგვისტოს შუა რიცხვებში როცა დაამთავრებ აღწერას. ამიტომ როდესაც ხდებით მომზადებელი ბაზები, ამ შემთხვევაში სწორედ გვიწევს გამორიცხვის მეთოდით სარგებლობა. რო არ ხდებოდეთ კრიზისის პირობითად ვამბობ, მოუწესრიგებელი ბაზებით, ამ შემთხვევაში დამიზნების მეთოდს ნაკლები ცდომილება შეიძლება ქონოდა, მაგრამ ჩვენი რეალობიდან და კონტექსტიდან კი, ბევრი რამ არის აღურიცხავი, კი. უნივერსალური დახმარება არის. ის გზა რითაც დავიცავთ დღეს ოჯახებს, ასე ვთქვათ, ამ რთულესი პერიოდისგან და ხელისუფლებას უნდა იყოს გონიერება, რომ მილიონობით ადამიანი არ დატოვოს სიგარებაში, ამას კიდევ კაფიოდ ხაზი გაუსვა და ოპოზიციას უნდა იყოს მეტი პროფესიონალიზმი, მეტი გამბედაობა, რომ დაიცვას ამ ადამიანების ინტერესი და ხელისუფლებას მოთხოვოს იგივე თანხა, რაც გამოყოფილი არის სოციალურ პოლიტიკაში, დღეს გადაანაწილოს თანაბრად ამ უნივერსალური დახმარების პრინციპით მოსახლეობის თითქმის ყველა ჯგუფში, ეს იქნება დევნილი, ეს იქნება უცხოეთიდან ჩამოსული ადამიანი, რომელიც არალეგალი იყო, სოციალურად დაუცველი პენსიონერი, შეზღუდული თუ ვინც მუშაობდა და არ იყო აღრიცხული მისი შემოსავლები. კი ბატონო. უსამართლობა არის ყველაზე დიდი პრობლემა დღეს, რასაც ხელისუფლება აკეთებს და აი ამ უსამართლობის გაპროტესტებაა მთავარი ამოცანა დღეს ჩვენი, რომ ეს ადამიანები დავიცვათ.
ბანო ირაკლი, ეხლა მნიშვნელოვანია ერთი საკითხი არის და ძალიან საინტერესოა ვთქვათ აი ხედვების მოსმენა და თქვენი ეს ანალიზი, თუმცა მსმენელი ყავს კი დავსვამ თუ შეიძლება ჩემ შეკითხვასაც და მსმენელიც შემოვიყვანოთ რომ ერთად გვიპასუხოს დრო აღარ გრჩება უკვე. გვაქვს ის შემოთავაზება ხელისუფლებისგან რაც გვაქვს. სქემა, ასე ვთქვათ, გაწერილი რა ვადაში უნდა გაიცეს ესა თუ ის დახმარება ამა თუ იმ ჯგუფზე და ასე შემდეგ. რას მოიტანს, რა ეფექტი ექნება თქვენი აზრით იმის განხორციელებას, რაც არის მთავრობის მიერ შემოთავაზებული, სამწუხაროდ წუთები გადაგვრჩა დეტალებში ვერ შევალთ და აქვს თუ არა მნიშვნელობა, აი თქვენ როცა იმავე 900 რაღაცა ლარის განაწილებაზე ლაპარაკობთ თანაბრად, აქვს თუ არა მნიშვნელობა რა დროის რა მონაკვეთში მოხდება ეს, იქნება გახანგრძლივებული, ვთქვათ 6 თვეში, თუ იქნება გაცემული 2 თვეში, თუ ერთბაშად და ასე შემდეგ. აქვს თუ არა ამას მნიშვნელობა და მსმენელს მოვუსმინოთ და ერთად გვიპასუხეთ. დილა მშვიდობის გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა. ვადევნებ თვალყურს ყოველდღე თქვენ რადიოს და ერთი რა მაინტერესებს იცით ეხლა ვადევნებდი იმას რომ მაგალითად ელიავას ბაზრობაზე რო დგანან ეს თვითდასაქმებული ხალხი და რო ელოდებოდნენ ამ თავის დასაქმებას ესენი ხო ვერ წარმოადგენენ თავიანთ საბუთს რომ კი, თქვით ამაზე. გარკვეული თანხა. კი ბატონო, არის კიდე დევნილების პრობლემა, არის სხვა სოციალურად გაჭირებულები და ამას დიდი ყურადღების მიქცევა უნდა რა. იმიტომ რომ ლოგიკურად რომ იმსჯელოთ დევნილს ურიცხავენ მაგალითად 45 ლარს და 45 ლარი შეიძლება ერთ კაცს ერთ ადამიანს ერთ დღეში არ ეყოს და ლოგიკურად ესე იგი ეს დევნილი თვითდასაქმებულია და რაღაცას აწარმოებს, ხო? და არ შეიძლება ესეთი ხალხის გამოწირვა და ესეთი რაღაცა რო არ მოხდეს ნებისმიერ მთავრობამ უნდა შექმნას ჩემი აზრით ანტიკრიზისული გეგმა რომელიც ბიუჯეტიდან უნდა გაიწეროს რამოდენიმე ნაწილი თანხისა რომ კრიტიკული შემთხვევაში მაგალითად არის ან დაისეთ სხვა სოფელი ან რაღაცა ესეთი რაღაცა მოხდა რომ მე საპრობლემო აღარ გახდეს რო იტყვია რომ ქათამს კვერცხი მოადგებაო ბოდიშთან გამოთქვაზე მე ეძებსო იმას რომ საბუდარსო კი ბატონო და ეს რო გაწერილი იქნება თავიდანვე ნებისმიერ მთავრობის დროს ეს ანტიკრიზისული გეგმები და თანხა იქნება დაგროვილი თუ არ მოხდება ეს კრიზისები კი ბატონო ეს თანხა ისევ შენარჩუნდება და სხვა რამეს მოხმარდება მაგრამ როცა ეს კრიზისი მოხდება ხო ამ თანხა შეიძლება კიდე დაემატოს სხვა თანხა და დაეხმარონ ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს რომელიც რომ მოხდება ესეთ კრიზისში ანუ ყველა გაჭირვულია ახლა ფაქტიურად რა ესე რომ დიდი მადლობა ამ ზარისთვის მხოლოდ დაგეთანხმებათ ალბათ ჩვენი სტუმარი გისმენთ ბანო ირაკლი ჩემი შეკითხვებიც არ დაგავიწყდეთ გამოსავალი არის რომ მთავრობის რეფორმა უნდა იყოს და მცირე ზომის და ციფრულ მთავრობაზე უნდა გადავიდეთ რომ ნაკლები რესურსები უნდა ქონდეს მთავრობას მოდი ერთ ციფრს ვიტყვი რომ აი წინა პერიოდში DGG-ს ნაწილში ბიუჯეტიდან მოპარული არის დაახლოებით 700 მილიონი ლარი ხო რკინიგზის ნაწილში თითქოს და წაგებაზე გაუშვეს და ზარალში გაუშვეს 400 მილიონი აი ეს 1.1 მილიონი რომელიც ბიუჯეტში რომ არ მოეპარათ პირობითად დღესვე ზუსტად ის თანხა რაც სოციალურ პოლიტიკაში ხარჯებოდა და დღესვე მიცემდა ხელისუფლება 900 ლარს ადამიანებს ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ გვჭირდება არაკორუფციული თამზე ორიენტირებული ხელისუფლებები არ გვჭირდება და ის სისტემა გვჭირდება სისტემის შექმნა გვჭირდება რომელიც დაიცავს ადამიანების შემდეგ ინტერესებს იმიტომ რომ ის ფონდიც ეხა ბატონმა რო თქვა რომ შეიქმნას თუ ესეთი ტიპის ხელისუფლებები გვეყოლა პირობითად რაც დღეს ყავს ეს ფული ეს თანხებიც კი არამიზნობრივად და კორუფციაში და ნეპოტიზმში გაიფლანგება ანუ სისტემური გადაწყვეტილება მან საჭირო ხა თქვენი კითხვას დაუხდები და ის რაც არის შემოთავაზებული რა მნიშვნელოვანია სოფლიოს 194 2 წუთი გაქვთ ბატონო ირაკლი სოფლიოს კი ბატონო 194 ქვეყნიდან მხოლოდ 4 ქვეყანამ თუ არ მეშლება, მაგრამ ბევრად მეტი არა, გადაწყვიტა რომ სოციალური დახმარება მოსახლეობისთვის მიეცა 6 თვის განმავლობაში. მაგალითად, ჩვენი შესაძალი ქვეყნები, რომლებიც იყო დახმარება კრიზისის დროს, ანუ გავითარებულმა სამყარომ გადაწყვიტა რომ დახმარება ადამიანს მიჩეს ან ერთჯერადი სახით, იმიტომ რომ ეკონომიკური მოტივაციების შემდეგ ვისაუბროთ არა ირიოს, ან დახმარება არაუგვიანეს, უნდა იყოს მაქსიმუმ 3 თვეზე, ეს იყო სკანდინავიის ქვეყნების მაგალითი, ხო? ჩვენი შემთხვევაში მიღებული გადაწყვეტილება ისედაც გამოყოფილი მცირე თანხა, რომელიც 6 თვეზე გადანაწილდა, შეიცავს პოლიტიკურ მდგენელს ამ გადაწყვეტილებაში, იმიტომ რომ ოქტომბერში უახლოვდება არჩევნები და ხელისუფლებამ ეს პატარ-პატარა დახმარებები გადაანაწილა ოქტომბრის ბოლომდე. არა და რეალურად კრიზისის ყველაზე მძიმე ფაზები დიდგას
დღევანდელ მოცემულ მომენტში და შემდეგი თვის განმავლობაში. ანუ ამ ნაწილის ამოღებაც აუცილებელი არის და ზოგადად პოლიტიკისგან უნდა დავცვალოთ ჩვენ სოციალური გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ დღეს კონკრეტული ადამიანები სიცოცხლე დგას და მათი ოჯახების კეთილდღეობა დგას ამ ყველაფრის უკან. ამიტომ ჩვენ მისი შესაძლებლობათა ძალაც გვექნება რეფორმების გუნდი ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ამ ადამიანების ინტერესები დავიცვათ და ვიყოთ სამართლიანობის მომთხოვნი ხელისუფლებისთვის და ეს უსამართლო მიდგომა რეალურად ჩავანაცვლოთ სწორი მიდგომებით, რაც ჭირდება დღეს სასიცოცხლოდ ჩვენი ქვეყნის განვითარებას. იმედი გაქვთ მაინც ცვლილების მიდგომის ხელისუფლების? მე იმედი მაქვს საღი აზრის, მე იმედი მაქვს მოსახლეობის, რომლებიც დაიწყებს ამ თემებზე საუბარს და იმედი მაქვს ოპოზიციური გაერთიანებების, რომლებსაც ეხლა უნდა იყოთ ყველაზე დიდი პრინციპულობა, ყველაზე დიდი ასე ვთქვათ პროფესიონალიზმი, რომ მოთხოვონ ხელისუფლებას, რომ ეს გამარჯვება იყოს მიღწეული, იმიტომ რომ ეს თუ ჩვენ ვერ შევძელით, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ რეალურად გავწირეთ ადამიანები სიკვდილისთვის და ეს ადამიანები აუცილებლად არჩის ფაქტში აღარ იმუშავებს. აუცილებლად გამოვა, აუცილებლად დადგება ის ოპტიმალური, ასე ვთქვათ, წონასწორობის წერტილში, სადაც სიგარები უფრო დიდ პრობლემად გადაიქცევა, ვიდრე COVID ვირუსი, ხო? იმიტომ ადამიანს რომ გამოკეტავ 1,5 მილიონ სახლში, ბოლოს სიგარიბე შეაწუხებს და ამიტომ გამოვა და სხვაგან დაინტერესებს რა ხდება ჯანდაცვის სისტემაში და ეს კრიზი, ეს ზუსტად ეს შოკური რამ რომ არ მივიღოთ, ამიტომ უნდა დღეს რთულია ხო შედარება. უნდა იყოს გაცილებით უფრო პროფესიულ დონეზე წამოწეული და ხელისუფლება აიძულოს პირველ ეტაპზე ზუსტად იგივე თანხა, რაც არის დღეს გამოყოფილი, დახარჯოს და გაანაწილოს მოსახლეობის ფართო ჯგუფზე, ისე რომ ეს ჯგუფები, რასაც თქვენი მაყურებლები რეკლამენ გამოვენ, არ დარჩენ დახმარების გარეშე და ეს უნდა გაკეთდეს აუცილებლად, თუ მინდა ამ ქვეყნის სოციალური პოლიტიკა გადავარჩინოს. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ირაკლი ყიფიანი იყო ჩვენი სტუმარი, ის გახლავთ რეფორმების გუნდის ხელმძღვანელი, ეკონომისტი, ძალიან აქტიურად განსაკუთრებით აი ბოლო პერიოდშიც და არა მხოლოდ, მაგრამ ბოლო პერიოდში ცდილობენ გაანალიზებას ვითარების, სთავაზობენ საზოგადოებას თამეთ მოსაზრებებს, წერილობით შეგიძლიათ გაეცნოთ ამას ინტერნეტში ამ ყველაფერს. დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს და ჩვენს აუდიტორიას. ორი კომენტარია, ერთი ეხება მსმენელისგან შეკითხვის დასმის ლაკონურობის მოთხოვნას. ძალიან კი სასურველი იქნებოდა, მაგრამ რთულია, ხო, ალბათ გამოცდილ მსმენელებს უფრო არ უნდა გაუჭირდეთ და ხო, რა თქმა უნდა, დროის დაზოგვა უკეთესი იქნებოდა. დიდი მადლობა ამ ასე ვთქვათ რჩევისთვის, რომ განუმარტოთო და ასევე ერთ-ერთი მაყურებელი გვწერს, რომ მისი ბებია და პაპა ცხოვრობენ სოფელში და ხანდაზმულები არიან, ხანდაზმული მოქალაქეებისთვის რეკომენდაცია არის და ის რომ ვთქვათ მაქსიმალურად შეეცადონ რომ არ დატოვონ ვთქვათ თავიანთი საცხოვრებელი და უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში პირბადით და ასე შემდეგ აქვთ მხოლოდ ახლო მანძილზე გადაადგილების უფლება და ძალიან შეშინებულები არიანო საპირფარეშო აქვთ მოშორებით და ეშინიათ მისვლა რომ არ დააჯარიმონო. არ მგონი, არ ვიცი, არ მსმენია ასეთი ხარისხის სიმკაცრეზე თუ კი ვთქვათ რაღაც საკუთარ ტერიტორიაზე გაქვს ეს არ აქვს მნიშვნელობა რა ნაგებობა და რასთან მისვლა გჭირდება და რა აუცილებლობა არ მგონია რომ ასე იყოს საქმე და მე მგონი მსლად ასე არ უნდა დაიზაფრონ აქ ლაპარაკი და ამოცანა ამ ყველაფრის და ამ შეზღუდვების იზოლაცია არის ადამიანების ერთმანეთისგან და არა ის რომ ვთქვათ ვიღაც თავის საკუთრების ფარგლებში რაღაც აწამო. ძალიან დიდი მადლობა ამ გამოხმაურებებისთვის და გეტყვით რომ ჩვენი საუბრის მსვლელობისას 6 შემთხვევა დაემატა დადასტურებული სტატისტიკას კორონავირუსით დადასტურებულ შემთხვევებს 517 პირია ახლა საქართველოში ინფიცირებული. ბევრი შეკითხვა და მოსაზრება არსებობს პიკზე, ბევრი პროგნოზიც, შეფასებაც ახლანდელი, როდის არის თუ არის უკვე თუ აწი იქნება ან უკვე იყო თუ პლატოზე ვართ თუ ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე საინტერესო სტატია რადიო თავისუფლების ვებსაიტზე და შეგიძლიათ გაეცნოთ. მე მშვიდობებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენდით. ვიუძღვებოდი ნინო გელაშვილი, გოჩა ლეჟავა და დიმიტრი მახარაშვილი იყვნენ რეჟისორები. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით და აუცილებლად გვადევნეთ თვალი ინტერნეტში, ასევე რადიო მაესტროს სიხშირეებზე. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.